ეს სმაილია ასე არასდროს არ გამოიყურებოდა. უბრალოდ დიანაზე დარდობს. სმაილ ტირილი გამოსავალი არ არის. მეგობრებო, რა ვქნა, ამ პომპომებს დიანას ხელები სუნია. თქვენ არ გენატრებათ მერი და კნობა. მე მენატრება დიანა. არაფერი სმაილ, უბრალოდ სანამ რამეს გააკეთებ, შენი ტვინით უნდა იფიქრო. ყველა გვაგვები მაინც გვაიგნორებენ. და კნობა, მე ყურადღება საერთოდ აღარ მაქცევს. გვერდით ისე ჩამივლის, თითქოს კედელი ვარ და ვერ მამჩნევს. და რა მეგობრებო, სხვა ვიღაცეები რო იპოვონ. მოიცა, რაღაცა მოწვება. ეს რა არის? ეს დიანას საჩუქარია, მაგრამ არ ვიცი როგორ მივცე, მასთან მისვლაც კი მეშინია. მოკლედ გოგოებო, კალათბურთელებს მოусმინეთ, ისინი ყველაფერს მიხვდნენ და შეიცვალნენ. კნობა, ძალიან მენატრები. სად არის ჩემი მეამბოხე ჩირლიდერი? დიანა, შეხედე როგორი საყვარელი დათვია, შენთვის ვიყიდე. მათი ხმით ვხვდები რომ იტყუებიან. სმაილ, სხვათა შორის მე ბაჭიები მიყვარს. ხო და გუშინ დიმამ აჩუქა ბაჭია თავის ხელით გაკეთებული. გაიგეთ ბიჭებო, არ გაპატიეს, ახლა გადით, უნდა ვივარჯიშოთ. ბაჭიებო, იქნებ საკმარისია, თავი უკვე დაიფასეთ. ერთი წუთით მასკოტ არ მესმის, კალათბურთელების მხარეზე ხარ? კალათბურთელებო, თავისუფლები ხართ? მასკოტ, დარჩები? ხო, უნდა ვივარჯიშოთ. კარგი მეგობრებო, ახლა ვარჯიში გვაქვს, მერე კიდევ ვცადობთ. გოგოებო, კარგად.